შობის ბრწყინვალე დღესასწაულს გილოცავთ მთელ საქართველოს. ვაზისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში ვხვდები შობას, ღამის თევაზე ვარ, ეხლა დღეს უნდა ვეზიარო და ძალიან ბედნიერი ვარ. თითოეულ ქართველს ბედნიერებას და ჯანმრთელობას გისურვებთ, ყველაფერს საუკეთესოს, გილოცავთ ქრისტეს შობას. ჩემივე წიგნში შეტანილი ლექსით ქრისტე იშვა. წიგნის სახელი კი ყველა მიცის, მე მგონი, განთებული სანთელი. ქრისტე იშვა ბეთლემსაო, ალილო. სიყვარულის ქარაგმებით გადის დრო, დროა ისევ ჩემი ჯვარი ავიღო, მუხანათი შორით, შორით გავხიზნო. ქრისტე იშვა ბეთლემსაო მოისმა, მესია მლიქმნელობა მოისრა, მარიამის თვალთა კდემა მოიფქვა, დაიბადა ძე ღვთისა ბეთლემს იშვა. ქრისტე იშვა, იშვა თვითსათნოება, ქრისტე იშვა ვიდა ხალხის გოდება, ქრისტე იშვა სიწმინდე გარს მოსჩქებდა, უფლის სიტყვა ყოველგან მაგონდება, არა კაცკლა არ იმრუშო ნუ სტყუი, მშობელს პატივ ეცი ნუ ხარ უტუხი, ღმერთი გწამდეს ქმენი საქმე სრულ გულით, შორს მცონარე მლალველი და ბურტკუნი, შორს დაფოლვა და ცინვა ზარმაცობა, შორს ტყუილი ფლიდობა ავკაცობა, შორს მეცილე ბილწობა ვერ აგობა, სიკეთე უქმნად ერთი გაორმაგდება, ქრისტე იშვა სიქველით სასუებით, ქრისტე იშვა მე ქრისტეს ჯვრისკენ ვდგები, მეც ვეცდები ვილტვოდი არ ვჩერდები, მიყვარს ღმერთი ისევ განვმეორდები, გავა წლები გაფრინდება ანაზდად, გაფრინდება სიჭაბუკე საშური, ქრისტე ისევ ჩვენს გულებში დაფასდა, ჯერ არ რწმენის ბევრ გზით გადალახულის, ქრისტე იშვა ბეთლემსაო ალილო, დროა მეტად უფრო მედგრად გავიგოთ, გავიაზროთ ეს ყოველი სალხინოდ, ქრისტე იშვა, ქრისტე იშვა ალილო.